მხედველობის პრობლემა ბავშვობიდან მაწუხებდა და ვხვდებოდი, რომ სათვალე ჩემი ყოველდღიურობის განუყოფელი ნაწილი იყო. სწორედ ამიტომ მივიღე ეს გადაწყვეტილება ლაზერული კორექციის და მივხვდი, რომ დრო იყო ცვლილებების. ამიტომაც გადავწყვიტე, რომ გამეკეთებინა ლაზერული კორექცია და სათვალე აღარ ყოფილიყო ჩემი ყოველდღიურობის ნაწილი. ლაზერული კორექცია ეს გახლავთ ფემტო და ექსიმერ ლაზერების კომბინაციით ჩატარებული ქირურგიული პროცედურა, რომლის საშუალებითაც ჩვენ შეგვიძლია პაციენტს მოუხსნათ ისეთი რეფრაქციული ანომალიები, როგორიც არის მინუსი ახლომხედველობა, პლუსი შორსმხედველობა და ასტიგმატიზმი, რქოვანის არასფერული ფორმა. სანამ ლაზერულ კორექციას გავიკეთებდი, მოვიძიე უამრავი ინფორმაცია და დავრწმუნდი, რომ ეს იყო სრულად უსაფრთხო და უმტკივნეულო პროცედურა. ამ ყველაფერმა კი გამიმარტივა, რომ მიმეღო ეს გადაწყვეტილება. გულწრფელად რომ ვთქვა, ოპერაციამდე ცოტას ვღელავდი, თუმცა ოფთალმოქირურგის და გუნდის ჩართულობით ეს ღელვა სრულიად მომეხსნა ოპერაციის დღეს. პაციენტს ბავშვობიდან აწუხებდა ახლომხედველობა, რაც გამოიხატებოდა დაბალი რაოდენობრივი და ხარისხობრივი მხედველობით. პაციენტს ლაზერული კორექციის საშუალებით სრულიად მოეხსნა მისი ახლომხედველობა მინუსი. ოპერაციის შემდგომ რადიკალურად შეიცვალა ჩემი ცხოვრების წესი იქიდან გამომდინარე, რომ აღარ მჭირდება სათვალის ყოველდღიურობაში გამოყენება. ლაზერული კორექცია რამდენიმე წამი გაგრძელდა, შედეგი მეორე დღესვე იყო ნათელი, მხედველობა აღმიდგა 100%-ით, რამაც სრულიად შეცვალა ჩემი ცხოვრების წესი. მინდა კიდევ ერთხელ აღვნიშნო, რომ ნიუ ჰოსპიტალში არსებული ფემტო და ექსიმერ ლაზერების კომბინაციის საშუალებით პაციენტებს შეუძლიათ დაემშვიდობონ სათვალეს და კონტაქტულ ლინზებს და სრულიად უსაფრთხოდ და უმტკივნეულოდ ჩაიტარონ ლაზერული კორექციის პროცედურა. მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო ჩემს ოფთალმოქირურგს ბატონ გრიგოლ ქამუშაძეს და სრულიად ნიუ ჰოსპიტალსის გუნდს.